спортсменов, мы ничего не мог снять, было все наоборот. То есть мы бы гнали за. დღეს გამართა საქართველოს თასის გათამაშება შავი ზღვის თასი საქართველოს აფროსნობის ფედერაციის თაოსნობით გამართა იგონიძება გონიძეებში მონაწილეობას ღებულობდნენ ჩვენი სტუმრები რეგატის წევრები უკრაინელები შვეიცარელები სულ მონაწილეობდა 8 იახტა და ეკიპაჟი გამარჯვა უკრაინულმა იახტმა იახტამ აგატმა შეასრულეთ გონკი აღნიშნულ რბოლაში პირველად არღებულობ მონაწილეობას და სასიამოვნოა ის ფაქტი რომ წელს ქართული მხარე უფრო დაინტერესებული და მონდომებულია ბათუმში ყოველთვის დიდი სიხარულით ჩამოვდივართ რადგან აქ ყავს მეგობრები რომლებსაც წელიწადში მხოლოდ ერთხელ საზღვაო რბოლის დროს ვნახულობთ მინდა ვთქვა რომ დღეს ჩვენ ღირსეულ ბრძოლაში გავიმარჯვეთ და ამით ძალიან ვამაყობთ